თავდაპირველად უნდა ვთქვა, რომ მე ამ რეფორმებს განვიხილავ ერთიანი მაგისტრალური მემართულების სახით, სადაც სხვადასხვა პიროვნებამ, სხვადასხვა პოლიტიკურმა ძალამ გარკვეული დადებითი ფუნქცია შეასრულა და მე მხოლოდ ამ მაგისტრალს გავყევი. ახლა ის რომ უარყოფითი განსაკუთრებით რაიმე იყო, ამის საუბარი არ იქნება რთული, თავარია რომ ჩვენ შევინარჩუნებ თუ არა მაგისტრალი. დიახ, როდესაც ზვიად განსახურდიას ხელისუფლება არსებობდა, დამოუკიდებელი ხელისუფლება, მაშინ დაიწყო ეკონომიკაში რეფორმები. და ჩვენ ეს არ უნდა დავიწყოთ. მიუხედავად იმისა, რომ შემდეგ აჩქარდა ეს რეფორმები და გაცილებით სწრაფი ტემპებით წარიმართა, ჩვენ არ უნდა დავიწყოთ, როდესაც სამეწარმეო კანონმდებლობის საფუძვლებს სწორედ მაშინ ჩაეყარა საფუძვლები. სხვა რა რეფორმა უნდოდა ზვიად განსახურდიას თავის პროგრამით და მის თავად? მოგახსენებთ, მათ შორის ჩვენ საკითხთან მიმართებაში და ამ რეფორმებს საბანკო რეფორმა, სამეწარმეო რეფორმა, ბუნებრივია ეს ნიშნავდა მთლიან სტრუქტურის შეცვლას, რომელიც ჩვენ გამოგვადგა, ასევე მაგალითად კანონმდებლობა საკუთრების ტრანსფორმაციის შესახებ, სახელმწიფო საწარმოების პრივატიზების შესახებ. კანონი იქნა მაშინ მიღებული. ეხლა ეს უკვე რამდენიმე კანონი სრულიად საკმარისია, რომ ქვეყნის სტრატეგია უკვე გაიქო. იქ იყო, იმ კანონმა იმუშავა სხვა შორის შემდეგ ხელისუფლების პერიოდში საკმაოდ დადებითად, კორექტირებები და ცვლილებები ხდებოდა, შემდეგ მოგვიანებით შეიცვალა და მე სწორედ ეგ მინდა ვთქვა, რომ შეუძლებელია ეკონომისტებმა ჩვენ დავიწყოთ, აი აქ უკვე, მათ შორის უნივერსიტეტელი ეკონომისტები დაწყებული იქედან, ზვიად განსახურდიადან და შემდეგი პერიოდი და მეც მოგახსენებთ ამის თაობაზე, როგორ აღმოჩნდი, თაქთაქიშვილი ეკონომიკის მიმართულებას ხელმძღვანელობდა, ეკონომიკის ინსტიტუტში მუშაობდა, საინტერესო ეკონომიკი, ჩვენთან მუშაობდა კათედრაზე ცხონებული ტარიერ გელანტია, რომელიც ფინანსური მიმართულებით, საბანკო მიმართულებით ხელმძღვანელობდა. მე ის პერიოდი მახედოლობაში, შეიძლება რომ რომან გოცირძის როლი დაიწყოთ თუნდაც იმ პერიოდში, რომელიც აქტიურად საკანონმდებლო საქმიანობას ეწეოდა, ბატონი თემურ ბასილიაც რამდენადაც ვიცი იმ პერიოდში მოღვაწეობდა და ინსტიტუტების ჩართვაც დაიწყეს მაგ რეფორმების პერიოდში. მაგრამ შემდეგ რო აღარ გავსაჯოთ ეს პერიოდი, მე უყურებ ამას დადებითად, შესაძლებელია პრაქტიკულად მათ ვერ შეძლეს მაგალითად საკუთრების ტრანსფორმაციის დაწყება, თუმცა ამის ფაქტიც კი იყო საჯარო ფაქტი, როდესაც პირველი ნაბიჯი გადაიდგა სწორედ იმ ხელისუფლების პერიოდში გოლიათის აუქციონის წესით გაყიდვის შესახებ. და შემდეგ უკვე შემდეგი თაობა, რომელიც 92-ის დასაწყისიდან მოდის, აი აქ წარუშლელია, აი იგივე ბატონი რომანი, რომელიც შტაბს ხელმძღვანელობდა, რეფორმების შტაბს, და ის ჩვენი ლექტორი იყო იმ პერიოდში უნივერსიტეტში და განსაკუთრებით ინტენსიურად იწყება სამეცნიერო, ასე რომ ვთქვათ, კადრების ჩართვა ეკონომიკური რეფორმების პროცესში.